Чарте? Can you stop doing that? Მინდია საშინო. Amazon-ი აპირებს გადაიღოს დიდი სერიალი ბეჭდების ბრძანებელზე. რა აზრიხს ხარ, მაგრამ რა გინდა რომ ნახო მაგ სერიალში? აი, მაინც და მაინც ბეჭდების ბრძანებელი არ მინდა რომ ნახო, იმიტომ რომ ბეჭდების ბრძანებელი მგონია რომ ძალიან კარგია როგორც არის. მინდა რომ ნახო ის რაც ბეჭდების ბრძანებელში ვერ მოხდა. ის პერსონაჟები და ის ისტორიები, რომელიც ლოტრის ტაიმლაინში და ლოტრის სამყაროში ხდება, მაგრამ ფილმში რა ვერ მოხდა. ანუ ახლა ხო არის რაღაც ტენდენციები Game of Thrones-შიც რაც მჟღავნდება რომ თქვათ რამე აქტუალური სოციალური პრობლემა აისახოს ჟანრულ ნაწარმოებში. ხო და შენ როგორ გონია რამდენად შეიძლება თუ არა იყო ეს ლოტრის სამყარო გამოიყენო ეგეთი რაღაცისთვის? Amazon-ი არ არის ის ესეთი ტიპის კომპანია, რომელიც მაგას იზავს ჩემი აზრით. ანუ ეგ უფრო Netflix-ია რა. ანუ Amazon-ზე მგონია რომ მაგას არ იზამენ, აი American Gods-ი როგორ გადაიღეს იმას რომ შეხედა და ზოგადად რა ტიპის სერიალებს იღებენ. არ იქნება ეს სერიალი რაღაცა რეალობაზე მორგებული ან სოციუმზე მორგებული, ან თუნდაც რაღაცა აი ტრამპს არ გაკრავენ კბილს, ასე ვთქვათ და რაღაცა ეგეთი ანალოგიები არ ექნებათ, პირიქით იქნება ძალიან მაქსიმალურად ფენტეზიური, მაქსიმალურად გიქული, შეიძლება უფრო ახლოს იყოს წიგნებთან, თქვათ ხურინი თუ გადაიღეს, შეიძლება ხურინი უფრო ახლოს იყოს ხურინთან, ვიდრე პიტერ ჯექსონის ლოტრი არის ტოლკინის წიგნთან რა, ანუ შესაბამისად, რა ვიცი, არ მგონია რომ თეორიულად რა თქმა უნდა შესაძლებელია, იმიტომ რომ ლოტრის სამყარო ძალიან ისეთი სრულყოფილად აღწერილი და დიდია და ძალიან ბევრი ტიპის სოციუმია შეინახეთ, ძალიან ბევრი რასა და ნუ თავისი რელიგია აქვს და მთელი ფილოსოფიიდან რა თქმა უნდა შეგიძლია რომ ყველაფერი ჩასვა ამ სამყაროში, მაგრამ არ მგონია რომ Amazon-ი ამას იზავს, პირიქით მგონია რომ ძალიან ისეთი იქნება რა, აი ზუსტად ისეთი იქნება, როგორც ჯექსონმა. კი. ლიტერატურიდან რომელიც ჯერ არ გადაუღიათ, ყველაზე ეფექტურად რის გადაღება შეიძლება. როგორც ბევრ ფენტეზი წაკითხულობ დონეს. ნუ ძალიან საინტერესო კითხვა არის ეგ და გააჩნია ეფექტურობაში რას გულისხმობთ, თქვათ. ყველაზე უფრო მარტივად და კარგად გადასაღები სერიალები ალბათ არის სერიალები რა, წიგნის სერიები. არის თქვათ Lies of Locke Lamora, რომელიც ძალიან უფრო აი Ocean-ის 11 მეგობარი რო ფენტეზი სეტინგში გადავიყვანოთ ან Usual Suspects-ი ან რავი ანსტანჩან ნებისმიერი ესეთი მაგ ტიპის ფილმი Ocean-ის ყველაზე მეტად არის ეგ რა, ანუ აი Locke Lamora, რომელიც მარტივი გადასაღებია და რომელიც უბრალოდ აი მართლა ეგ არის რომ sieves in fantasy setting. ეფექტურობით ძალიან ბევრი ძალიან გრძელი და დიდი სერია წიგნის, რომელიც ჯერ არ გადაღებულა, თქვათ, Wheel of Time-ი არ არის გადაღებული, რომელიც საოცარი მოვლენა იყო და ბეჭდების ანაბლის შემდეგ ალბათ ყველაზე დიდი მოვლენა ფენტეზისთვის. მაღლაზანი არ არის გადაღებული და ძალიან საინტერესო იქნებოდა, თქვათ, ამის ეკრანიზაცია 2010 წლის შემდეგ 4-ჯერ ან 5-ჯერ მაინც შემხვდა იმისი ნიუსი, რომ ვიღაცამ ამისი უფლებები იყიდა. დაიწყო ამ პრობლემასთან ბრძოლა, რომ აი აბა როგორ მოვახდინოთ მაღლაზანის ეკრანიზაცია და მერე შეწყვიტა, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ აი 10,000-ზე მეტი გვერდი, სადაც არის ლოტრზე უფრო მასშტაბური ბატალიები, სადაც არის Game of Thrones-ზე უფრო მეტი პერსონაჟი, სადაც არიან ღმერთები, სადაც არიან რაღაცა უცნაური უკვდავი არსებები, სადაც არიან ყველა ტიპის დრაკონი, რასა და უბედურება, რაც კი ფენტეზიში საერთოდ გვაქვს. ფაქტობრივად რაღაცა აი Warhammer-ის სამყაროს ზომის სამყარო. აი ეგ იქნებოდა ჩემთვის ყველაზე საინტერესო ჩემს ცხოვრებაში ყველაზე მეტად აი მაგის ნახვა მაინტერესებს. არ მგონია რომ თქვათ ხვალზეგან თუნდაც 2020 წლამდე ამისი ეკრანიზაცია შეიძლება მოხდეს, მაგრამ ზოგადად მალაზანზი ბუკოფოლონი ერიქსენის სერია იქნებოდა ყველაზე უფრო საინტერესო პირადად ჩემთვის. დაანონსებულებიდან, რაც არ გადაღებულა და დაანონსეს, ყველაზე საინტერესო არის ვიჩერი, იმიტომ რომ ვიჩერი წიგნად იყო ძალიან წარმატებული, ოღონდ უფრო მაინც რუსულენოვან აუდიტორიაში, იმიტომ რომ პოლონურია ორიგინალი. მაგრამ ვიჩერი თამაში არის საოცრად დიდი მოვლენა გეიმინგ სამყაროში. მეორე ვიჩერი იყო ძალიან დიდი და მესამე ვიჩერი ისტორიული ზომის თამაში არის, რომელიც იმდენად მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ვიჩერ 3-ის თამაშის დარეალიზება პოლონეთში, რომ პოლონეთის პრემიერ-მინისტრი ჩუქნიდა ხოლმე ვიჩერის დისკს თავის ოფიციალურ სტუმრებს, ანუ მართლა აი მაგდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებს პოლონეთი მაგ სერიას და მაგ თამაშს. შესაბამისად, ეხლა ვიჩერის
ეკრანიზაცია, რომელიც უკვე დაანონსებულია და რომელიც 2018-ში უკვე უნდა იყოს, ძალიან საინტერესოა ჩემთვის, როგორი იქნება, წიგნებთან უფრო ახლოს იქნება და იმ ძველ სერიალებთან, პოლონურებთან, რომელიც უჩერის თემატიკას გადაღებულა, თუ თამაშთან, რომელიც გაცილებით უფრო კომერციულად წარმატებული იყო, ვიდრე ის ძველი სერიალები, რომლებიც ძალიან ისე კარგად მიყვებოდნენ წიგნს, კარგად რა, ზედმიწევნით. ანუ ჰუკი შენთვის რა არის, რაც ფენტეზიში ითრევს? ხო, ანუ შენთვის მნიშვნელოვანია რომ იყოს, თქვა რაღაცა ატმოსფერულობა და აი ესე რაღაც ბექგრაუნდზე ფილოსოფია თუ სამყარო რომელიც არის აგებული ორგანულად ჯდებოდეს? კი. კლასიკურად რო დავიწყავ თქვა იმით, რომ საერთოდ თავიდან რამ ჩამithრია ფენტეზიში, ეს ერთმნიშვნელოვნად არის world building-ი და ზოგადად ატმოსფერო. ანუ ბეჭდების ზანებლით დავიწყე ფენტეზის გაცნობა, ბეჭდების ზანებლის თავარი უპირატესობა ჩემთვის ყოველთვის იყო ის, როგორ აღწერდა ტოლკიენი გარემოს, სამყაროს, ბუნებას, აი ფილმის ნახვამდეც კი თითქოს ამ წიგნს რაღაც თავის საუნდტრეკივით ჰქონდა რა, იმდენად დეტალურად და ხატონად აქვს ტოლკიენს აღწერილი მთელი ეს Middle-earth-ი. და ნუ მე ფილმში გონია რომ აბსოლუტურად იდეალურად გადმოიტანა პიტერ ჯექსონმა ძალიან ბევრი ნაწილი იმისა, რაზეც საუბრობ, რომ აი დღემდე მგონია რომ არათუ ფენტეზი ჟანრში, ზოგადად ყველა იმ ჟანრში, სადაც რაღაცა ალტერნატიული ტიპის სამყარო შემოდის, დღემდე მგონია რომ ბეჭდების ზანებლის სამყარო ყველაზე უფრო ლამაზი და საინტერესო არის ყველა იმ სამყაროს შორის, რომელიც ეკრანიზაციას მოგვიხდენია. თავიდან იყო ეგ, მაგრამ შემდგომ დროთა განმავლობაში უფრო აი ახალი ტიპის ფენტეზიები წამოვიდა წინა პლანზე, ისეთები როგორიც არის თქვათ Before They Are Hanged, რომელიც თარგმნაც დაიწყო ქართულად და ორი წიგნი არის და ნუ ყველაზე უფრო მეტად Game of Thrones-ი, რომელიც Game of Thrones-ის სამყაროზე ვერ ვიტყოდი, რომ არის ძალიან საინტერესო. ხო, ანუ Game of Thrones-ის სამყარო აი ნუ აი ძალიან ისეთია რა, აი as far as fantasy goes და fantasy-ის სტანდარტებით ძალიან წყარი სამყაროა რა, რასებიც ცოტა არის და დრაკონებიც უსამისალი დაფინავენ და ნუ აი ძალიან მაგიაც ძალიან ლიმიტირებულად არის, მაგრამ სამაგიეროდ Game of Thrones-ს აქვს კლასიკური დრამის ელემენტები რა, აი რა სოპრანოში რაც შეგიძლია რომ დაიჭირო, იგივე შეგიძლია დაიჭირო Game of Thrones-ში და რაღაცა ისტორიული ფენტეზიები უფრო მაინც პლოტზე და პერსონაჟებზე არიან დამოკიდებული. ამიტომ თავიდან იყო მე როცა ფენტეზიში ჩართულობა და ფენტეზის სიყვარული დავიწყე, იყო ეს სამყაროები ან ერთი კონკრეტული რაღაცა არაგორნის ან კონანის ტიპის პერსონაჟები. თქვათ და ეხლა უკვე ფენტეზი ჟანრი ჩვეულებრივად ისეთ ლიტერატურულ ჟანრად ყარიბდება ნელა, რომელშიც სამყარო ისეთ მნიშვნელოვანი არ არის, უბრალოდ თავისი პერსონაჟებისთვის რაღაცა დაუჯერებელი ტრეიტების მისანიჭებლად იწერება ფენტეზიში, თორე პროსტა ისე ისტორიულად დაიწერებოდა რა. ანუ ეგეთი ანუ მეც საბჭო მექნება Game of Thrones-ზე, იმიტომ რომ თითქოს სანახაობრიობა რამაც რასაც შეიძლება ფენტეზი მიაღწიოს, რაც ბეჭდების მბრძანებელში მაქსიმუმად მივიდა და ეხლა ყველაფერი რასაც მაგას დაამატებ, უბრალოდ გროტესკში გადავა და რის გამოც რაც სისადავის მინიჭება და დრამაზე გადართვა ეფექტური გამოდგა. იცი რა შენ ამბობდი თან მე მგონია რომ ეს ძალიან დიდწილად მაინც კომერციული სვლაც არის რა დრამაზე გადასვლა, იმიტომ რომ გაცილებით მარტივი გასაგები არის ფართო აუდიტორიისთვის Game of Thrones-ის პრობლემები და პლოტი, ვიდრე რავი სილმარილი და მე რავი ანუ აი ელფები რო თავის ენაზე საუბრობენ და ურუქხაები როგორ შეიქმნენ და ასე შემდეგ ანუ რა ნუ ლოტრი კიდე არ არის ეგეთი კარგი მაგალითი, მაგრამ ძალიან ბევრი სერიალი, ფენტეზი სერიალი, რომელიც გადაღებულა და რომელიც აი დატვირთული იყო ამ რაღაცა ანიმეს ტიპის რაღაცა ლეველებით მაგიის და დონეებით და რაღაცა, ნუ შედარებით რთული გასაგები იყო და შესაბამისად არ იყო იმდენად ფართო მასაზე გასული რა და ფენტეზის გადაღება იმდენად ზვირიჯდება, რომ უწევთ წასვლა ძალიან ბევრ კომპრომისზე და უწევთ აი Game of Thrones-ის ტიპის სერიალების დაფიქრება, რომლის გადაღებაც უფრო იაფი დაჯდება და რომელიც უფრო დიდ აუდიტორიაზე იქნება გასული. მე დარწმუნებული ვარ, რომ მალაზანის გადაღებაც და Wheel of Time-ის გადაღებაც და კოდექს ალერას და ნებისმიერი ესეთი ძალიან დიდი წარმატებული, საოცრად დიდი პლანეტები და ყველაფერი რო ურევია შეგნით, ეგეთი სამყაროებით გაჯერებული სერიალების გადაღება უნდა ხალხს და უნდათ რეჟისორებს, მაგრამ ბეჭდების ზანებლის ბიუჯეტი დღევანდელი სტანდარტებითაც კი ძალიან მაღალი იყო. ხო რა. და ეს ხდებოდა აქედან 14 წლით ადრე, 15 წლით ადრე, 15 წლის წინ. და შესაბამისად Game of Thrones-ი განამარტო ის არის, რომ ეს shift-ი მოხდა წიგნებში. იწერება ჯერ კიდევ ბეჭდების ზანებლის ტიპის წიგნები, ჯერ კიდევ ხდება აქცენტი ლამაზ სამყაროებზე, ჯერ კიდევ ხდება საურონის ტიპის ყოვლის შემძლე ვილიანების გამოგონება და მე საინტერესო გზების ამ ვილიანებთან ბრძოლის. უბრალოდ ბეჭდების ზანებლის გადაღება რაც დაჯდა, იმდენივე შეიძლება დაჯდეს ამისი გადაღება და
აი რთულია რა Warcraft-ი არის ალბათ მაგის ნათელი მაგალითი რომელსაც ძალიან მაგარი სამყარო აქვს თეორიულად რომელსაც აქვს ძალიან დიდი სამყარო რომელიც 93-ში იყო თუ არ ვიცი პირველი Warcraft-ის თამაში და იქიდან დღემდე გადის development-ს და იმდენად სრულყოფილი storyline-ი აქვს რომ რა ვიცი ანუ რა მან ხო ისიც არის რა ქვია რომ თუ შენ აიღებ ძალიან დიდი სამყაროს თუ შენ ისე ძალიან დიდი სამყაროს შექმნას გადაღებას მაშინ შენ მაყურებელს აიძულებ რომ იც მთელი დრო რაც შეუძლია სხვა რაღაცებს დაუთმოს სხვა 1000 შოუს დაუთმოს და გითხოვს მთლიანად შენ და ამიტომაც რაც Game of Thrones-ი რომელიც ეგეთ dedications არ მოითხოვს შენგან უფრო ეს კოხტად ჩდება შენ schedule-ში ცემა და შენ ვთქვი რომ ანუ როცა კითხე იმაზე რა არის შენთვის ფენტეზიში მნიშვნელოვანი world building-ზე წახვედი და ისეთი ფენტეზი რომელიც თლიანად არ ქმნის სამყაროს არამედ გეუბნება რომ ეს სამყარო არის უკვე ის რაღაცნაირად შენ არიცი მაგალითად урბანული ფენტეზის უმეტესობა ან ჰარი პოტერი ან ამერიკელი ღმერთები მაგებს თუ აქვს მომხიბვლელობა შენთვის ან რა მხრიდან ტრიალები გაცილებით უფრო ნაკლებად როგორც წესი ანუ აი Dresden Files-ი რო აიღო რომელიც არის ბაჩერის თუ არ ვცდები კი ბაჩერის უნდა იყოს Dresden Files-ი საოცრად წარმატებულია და მე-12 თუ მე-13 წიგნზე არის ასული და რამდენჯერაც არ ვცადე Dresden Files-ის დაწყება მიუხედავად იმისა რომ ბაჩერი ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა წერს და ბაჩერის კოდექს ალერა ძალიან მიყვარს ვერ დავიწყე იმიტომ რომ სამყარო არის აბსოლუტურად უინტერესო რა აი რაღაცნაირად შეიძლება ცოტა ელიტისტურად ჟღერდეს მაგრამ გამიჯნული მაქვს ვამპირები ზომბები და რაღაცეები ელფებისგან, ტროლებისგან და რაღაცეებისგან. Young Elf. კი, ზუსტად კი რა, ანუ ისეთი სამყარო რომელშიც საურონი არსებობს შემთხვევით გაცილებით უფრო საინტერესოა, ვიდრე ისეთი სამყარო რომელშიც ყველაფერი ნორმალურად არის, მაგრამ აი ჰოგვარტსი დგას რა. ხო, ვერ არის ეგეთი საინტერესო შემთხვევით ზომბები და ვამპირები. ყველაფერი ნორმალურადაც მას ვერ დაუწახებ, იმიტომ რომ ჰარი პოტერის შემთხვევაში ყველაფერი ძალიან ნორმალურად არის, გარდა იმისა, რომ მაგია დაამატეს რა. კი, ანუ მაგაში გეთანხმები, უბრალოდ იმას გულისხმობ, რომ თვისობრივად განსხვავდებიან პერსონაჟები, იმ გაგებით, რომ თქვათ ბეჭდების ბრძანებლის ტიპის ფენტეზიში პერსონაჟები რაც არიან, იმად რჩებიან, ანუ არქეტიპები არიან და არა პერსონაჟები. ხო, რა თქმა უნდა, კი, არაგორნი არის არქტაიპი, რომელიც მე რავი, ყველა ფილმში და ყველა ფენტეზი სერიალში არსებობს მე არაგორნი. მან ხო უფრო მეტი манипуляცია შეიძლება თქვათ აი ისე ცოტა უფრო რეალისტურ ფენტეზიში როგორც არის არ ვიცი კი იგივე ამერიკელი ღმერთები ან იგივე აი ეს ნახევრად ნუარი ჯიმ ბაჩერის ეს Dresden Files ხო და ეგეც უფრო მეტი rilation-ი შეუულია ალბათ ხალხს მაგ პერსონაჟებისადმი და შეიძლება ვიღაცისთვის ეგ უფრო საინტერესო იყოს. Twilight-იც ხო ფენტეზია რაღაც დოზით არა? რაღაც დოზით კი არა და ფენტეზია, урბანული ფენტეზია, ხო? აი Twilight-ი რო Young Adult-ი არ იყოს და რო იყოს თუნდაც დიდ ადამიანებზე დაწერილი და რო იყოს უკეთესი ენით დაწერილი. ის setting-ი მაინც უინტერესოა ჩემთვის, რაც არის True Blood-ში ან Twilight-ში. ან True Blood-ი არის კარგად დაწერილი Twilight-ის ზოგისთვის, ხო? ანუ HBO-მ დაწერა adult-ებისთვის, იყო კარგი სცენარი, იყვნენ კარგი მსახიობები, მაგრამ მაინც ვერ ადუქვამდი True Blood-ს როგორც ფენტეზის. უბრალოდ როგორც დრამას ავუქვამდი, რომელშიც ვამპირები და რაღაცა ვერვოლფები დაამატეს რა. და ვერვოლფები და ვამპირები იმდენად არის უკვე ჩვენი პოპკულტურის ნაწილი და იმდენად აი ყველაფერში გვხვდება რომ ახლა აი ფენტეზიდაც კი ვეღარ აქვს ანუ აი ვამპირებს რო ამატებენ ვამპირები რა არის იმის ახსნაც კი აღარ ჭირდებათ უკვე რა უკვე ყველა მიცის ვამპირების რასა რა არის და ტოლკინი რო ამატებდა რასებს ან ახალი ფენტეზის ავტორები რო ამატებენ რასებს თავის ვოლდს უნდა აგიხსნა აუცილებლად ჰობიტები ვინ არიან და უნდა აგიხსნა თქვათ დემიგორგონი ვინ არის რა სხვანაირად ვერ იზამენ რა და ვამპირები და ზომბები და ვერვოლფები უკვე ყველა მოიცით რა ვინ არიან და ნუ აი ძალიან ბეზრდა და არ არის ფენტეზის ფილმების ნაწილი ჩვენთვის. გულწრფელი რო იყო მაინც ნებისმიერი ესეთი მაგიური პერსონაჟი რომელსაც ქმნიან ავტორები ორიგინალური პერსონაჟი მაინც რაღაც მითოლოგიაზე მაინც დაფუძნებული უნდა იყოს. იც რა მაინტერესებს ყველაზე აი ფენტეზის ფილმის საწყისებთან, როდესაც ჯერ კიდე stop motion-ით აკეთებდნენ, თქო, ან მან საყვარელი ფილმი თუ გაქვს. ნუ Wizard of Oz იყო ალბათ ისეთი ფენტეზი, რომელიც ბავშვობაში მიყვარდა, მაგრამ არ ვიცოდი რომ იყო ფენტეზი. და მე რო გავიზარდე, რა თქმა უნდა, გავაცნობიერე რომ Wizard of Oz არის ფენტეზი, მაგრამ ისე რომ აი დრო ცოტა უფრო ძველი ფილმებიდან ultra პერიოდი რო ავიღოთ, კონანზი ბარბარიანის ორივე ნაწილი და Red Sonja, რომელიც ასევე კონანის უნივერსში ხდება და კონანის მონაწილეობს, ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა, ძალიან პრიმიტიულია, რა თქმა უნდა, არის ძალიან კლასიკური Sword and ხო კი ბატონო Sword Magic-ია Sorcery ალბათ კი და ძალიან კლასიკურია რა დაკუნთული დიდხლიანი ტიპი დადის და ვიღაცებს ხოცავს რა მაგრამ
ეგეც კი ძალიან საინტერესო იყო, რა ვიცი 13-14 წლის რო ვიყავი, მაშინ რო უყურებდი, ბევრად უფრო საინტერესო იყო ჩემთვის ეგ, ვიდრე რო უყურებდი Rainbow ტიპის ტიპებს, რომლებიც ავტომატით დარბოდნენ და ხოცავდნენ ვიღაცებს. მე რა მომენტსაც ვერ ვიჭერ არის, როდის იქცა ზღაპრების ეკრანიზაცია ფენტეზი. იმიტომ რომ თავიდან იყო ეს Wizard of Oz, თავიდან იყო ბაღდადის ქურდი, ან რა ვიცი, სხვა მითოლოგიების ბერძნული ან იასონი და არგონავტები ასე შემდეგ და რაღაც მომენტში ეს უკვე არსებული მითოლოგია ჩანაცვლდა ავტორების მიერ გამოგონილი სამყაროებით, ხო და შენც ხაზისადმე გადის თუ ეგრევე ბეჭდების ბრძანებით იწყება. ფილმებში ალბათ ბეჭდების ზანებელი უნდა დაიწყოს რა. იმიტომ რომ ბეჭდების ზანებელი რო გამოვიდა იმდენად დიდი იმპაქტი ჰქონდა რომ მაგ ჟანრში თუ კი რამე იყო მანამდე ნახე ყველაფერი ვნახე ალბათ რა. გადაღებული ბოდიში. ყველაფერი ვნახე და არც ერთი ისეთი სერიოზული არ იყო როგორც ბეჭდების ზანებელი. ანუ ბეჭდების ზანებელიც არ არის დიდად სერიოზული და იქაც არის სცენები სადაც რაღაც გიმლის წვერებით დაიჭერს არაგორნი და ისურის და ხო მაგრამ ეგ ის არის რა ანუ განზრახარი ხო რა მართლა რა მაგრამ ენა აღარ არის საბავშვო და პრობლემები აღარ არის საბავშვო და რაღაცა უფრო აი შეცვლილია ზღაპარი არ არის ბეჭდების ზანებელი პატარა ბავშვმა რო წაიკითხოს როგორც წაიკითხავს Wizard of Oz აზრს ვერ გამოიტანს რა ისე კარგად და ვერ გაიგებს ბოლომდე რა მოხდა შესაბამისად ალბათ ბეჭდების ზანებელი იყო ეგ კინემატოგრაფიაში და ну იმაში ლიტერატურაში ერთმშობლად ბეჭდების ზანებელი იყო ეგ იმიტომ რომ მანამდე აიწერებოდა ხა მაგრამ მან სხვა ბეჭდების ბრძანებელი ლიტერატურაშიც გამოვიდა დაახლოებით მგონი ცოტა გვიან იმან კლავისტებულს ლუისმა შექმნა ნარნიის სამყარო რომელზეც ასევე არის ფილმი არც მგონი ყველაზე არ არის გადაღებული მაგრამ 1-2-3 ცალი არის ორი თუმცა აი ნარნია მე დიდად არ მიყვარს ეს ხო ანუ ნარნია არ არის ფენტეზის გამო ნარნია არის ფენტეზი იმის გამო რომ რაღაცა იდეოლოგია გადმოსცეს რაც ქრისტიანი აპოლოგისტი იყო ეს კაცი ხო და აი ნარნიას world buildings როგორ აფასებ ზოგადად ანუ რო იდეოლოგიას რო თავი დაანება Wizard of Oz-ისკენ მიაქვს ჩემთვის რა აი რაღაცა Wizard of Oz-ა მაგ პერიოდის ავტორებში რაღაცა ერთი და იგივე ტიპის ერთნაირი world building-ი შეინიშნებოდა რა, ანუ ბეჭდების ზანებლის, ასე ვთქვათ, დონის გასხმა, ასე ვთქვათ და აბსურდში გადასვლა არ ქონდათ, ანუ რა, ტოლკინმა რო დაწერა Middle Earth-ის მაგვარიც არავის არაფერი არ ქონდა დაწერილი რელიგიებს იქით, ანუ რა. და ესენი ძალიან მალ სამყაროს წერდნენ, ანუ რა, ანუ ამათი ფენტეზი იყო და ნარნიაშიც ფენტეზი არის, რომ ჩვეულებრივი ბიჭია და შევიდა კარადაში და მოხვდა ზადოსნურ სამყაროში, რომელშიც ძირითადი პრობლემები რაღაც პონჩი ალისას საოცრებათა ქვეყანაში გავს ნარნია ძალიან რა. და ზუსტად სუა ეგ common theme არის რა, რომ აი ჩვეულებრივად ადამიანები არიან და ერთი ადამიანი ხვდება სადაც ჯადოსნურ სამყაროში, რომელიც შეიძლება თავისი imagination-ით კითხო და ლოტრი ბეჭდების ზანებელი რადიკალურად განსხვავებული არის. პრინციპში ეგეც ანუ ბეჭდების ბრძანებელი არა, მაგრამ ჰობიტიც ის არის. პრინციპში ბეჭდების ბრძანებელი ორივე ალისას ისტორია არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯადოსნური სამყაროდან ხვდები ჯადოსნურ სამყაროში. ხო, აი ზუსტად ეგ კი, შირიდან ხვდები და ფროდოსთან როგორც ადამიანთან და საკუთარი ასაკის ტიპთან და ასე შემდეგ არ ახდენ რა იდენტიფიცირებას, ანუ ბეჭდების ზანებელში თავი პერსონაჟი ან არის ფროდო ან არის რა თან ანუ ეგრე გამოყოფილად სამყარო არის ნებითმშრომლად თავი რა იქ საურონები და მთელი თავისი რაღაც ტრიბერდებით და ასე შემდეგ და აქ იცი რა ალისაში ალისა ყავს იქ იმ ბიჭს აღარ მოსულს რა ქვია მაგრამ არნიაში მაგრამ ნუ ეგრები ყავს ედვარდი ხო თუარცლები კი იგივე პერსი ჯექსონი რო აიღო რომელიც ასევე რაღაცა ბერძნულ მითოლოგიაზე არის ან თუნდაც ერაგორნი რომელიც აი ჩვეულებრივი ისტორიული ფენტეზი რომელშიც დრაკონები დაამატეს ერაგორნს დებდნენ ბრალს რომ Star Wars-ის ისტორია მოიპარა ანაკინის ხო და ეგ გადააკეთა უბრალოდ დრაკონებზე კი ხო ანუ აი ძალიან უინტერესოა ერაგორნი თუ მაინც დრაკონები არ გიყვარს რა და ეკრანიზაციაც ძალიან წარუმატებელი ქონდა სამწუხაროდ იმიტომ რომ ეგ შენ პონჩი შეიძლება კარგი ყოფილიყო რა ანუ კარგი დრაკონის ეკრანიზაციები მამედ არ გვაქვს აი ახლა ჰობიტის მაუგიც არ იყო ჩემთვის რაც მინდოდა რა ჰობიტზე შტავჭი მქონდა რომ რაღაც ვიდეო თამაშის ეკრანიზაცია უფრო იყო იმიტომ ძალიან ბევრი სირბილი და ძალიან ბევრი კი ანუ აი თელი სტორილაინი რაც დაამატეს ამ ელფი გოგოსი აი ვისთან იყო რა უნდა და ვერ გავიგებოდიში ანუ აი ხო ანუ რო გადადა გვერდზე ბეჭდების ბრძანებელი რომელსაც ერთხმად ვაღიარებთ საუკეთესო ფენტეზი ეკრანიზაცია ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა და შენ შეიძლება guilty pleasure იყოს შენი რომელიმე სხვა ეკრანიზაცია ეგეთი ფილმი მაგრამ სამეული ჩამოთვალეში
Hellboy არის ერთმანეთსწორად მაგ ფილმებში, თან ურბანული გაცილებით უფრო არის ვიდრე კლასიკური, მაგრამ მაინც ძალიან მიყვარს. Hellboy მაინც რაც ანუ გილერმო დელ ტოროს ხასიათი ფილმი არის, რაც კი, ნამდვილად. ქართუნის პერსონაჟებს სერიოზულად უყურებს. კი, გილერმო დელ торо ყოველთვის მაგას შვება, რა ჟანრის ფილმსაც არ უნდა იყავდეს, ჰორორი იქნება ეს, ფენტეზი, sci-fi თუ რამე სხვა, ყოველთვის ცდილობს რომ აი მართლა რა ძალიან ასე ვთქვათ ხელწერიანი რეჟისორია რა და Hellboy ნამდვილად კი ჭდება გილერმო დელ ტოროს გადაღებულ ფილმებში. მის ხელწერა მანდაც იგზნო, ძალიან მიყვარს Hellboy, პირველიც და მეორეც, მესამესაც აი ძალიან დიდი ხანია ველოდები და მგონია რომ მესამეც კარგი იქნება. მგონი მსახიობი შეცვალეს. ის იყო Stranger Things-ში რო არის. ხო, ეგ იყო და მგონი შეცვალეს. არა, ეგ მაგას რონ ჰოვარდი იყო და Stranger Things-ის პოლიციელად ცვლიან. კი, და იმ ტიპს. პოლიციელით. კი, პოლიცია. ხო. რომელიც სხვადასხვა საკმაოდ ვიზუალით გავს. კი. და Hellboy რა ძალიან საინტერესოა ჩვენთვის რა ეგეც აი მან საინტერესოდ იყო რა ანუ რაღაცეები ჩვენთვის და თან ნუ ვიზუალურად იღებს შემოძლეთ გილერმო დელ ტორო ძალიან კარგად ფენტეზიებს რა ძალიან ლამაზია მაგალითად მეორე Hellboy-ში ოქროსფერი ელფების არმია და ძალიან ლამაზია ის თქვათ ის მექანიკური არმია Golden და მას შემდეგ რა თვითონ Hellboy-ს ძალიან საინტერესო ვიზუალის პიროვნება არის ნუ ერთი ეგ სერიალებიც შეიძლება რომ თქვა ნუ სერიალების შემთხვევაში Guilty Pleasures ვერ უწოდებ მაგრამ ნუ Game of Thrones-ის პირველი 3 წიგნის ეკრანიზაცია, ანუ პირველი 3 სეზონი ნახევარი, ასე ვთქვათ, ძალიან მიყვარს მაინც. თვლი რომ ბოლო Modern Fantasy-ში თვლი რომ Game of Thrones-ი არის ყველაზე უფრო საინტერესო პერსონაჟებით დახუნძლული და HBO, რომლებიც პერსონაჟების development-ში ალბათ საუკეთესოები არიან საერთოდ ბიზნესში სერიალების გადაღების, ძალიან კარგი ის იყო რა, კარგი მეჩი იყო მარტინი და HBO და ძალიან კარგად მოახდინეს ტირიონის, ჯეიმის და ყველა ესეთი აი განსხვავებული და საინტერესო პერსონაჟის ხარაკტერისტიკების გადმოტანა და მართლა არა ისევ დრამა არის და არა. ხო, ისევ დრამა არის და არა ფენტეზი, მაგრამ მაინც ფენტეზიც არის რა, იმას ვერ ვიტყვი რომ არ არის. ხო, აი ფენტეზის ელემენტი რა ფენტეზი მოგამი ხო შეიძლება იმათ თქვა რომ სამყაროს ლოგიკას განსაზღვრავს რაღაცა პირობითი მაგია. ანუ პერსონაჟები იქცევიან იმის გამო რომ სამყარო არის მოწყობილი აი ასე. თქვათ ჰარი პოტერში შეიძლება ის რაღაც სიმბოლური იყოს. ჰარი პოტერში ამას ლავოლანდ მორსა აქვს ერთნაირი ეს რა ქვია, ერთნაირი ჯოხები და რაღაცნაირი კავშირი არის ამათი სიმბოლური. ანუ ეს იდეაში რაღაც რა ვთქვა, პირობითი რაღაც არასაც შევთანხმდით რომ მოდი ეს იყოს რეალობა და შემდეგ უკვე ამ პირობითობაზე რეაგირებენ პერსონაჟები და ეგეთი გარდა თქვათ იმ white walker-ების შემოსვლისა და ხო, კი არ არის. ბევრად უფრო მეტად გავს ისტორიის დინებას Game of Thrones-ი ვიდრე Harry Potter-ი. და ისიც შეგიძლია რაღაც ეკოლოგიური კატასტროფის ნაწილად კი ჩათვალო რაღაცა გლობალური დათბობა და ჯონ სნოუ იყოს ელ გორი რა. ანუ პრობლემა შეგვიძლია რომ ეგრე დავალავო, კი. კითხვას ვერ ვხვდები შენ, ანუ არა. თუ არც იყო კითხვა. გავაგზავნო ანუ. და ნუ Game of Thrones-ი, Hellboy, ძალიან განსხვავებულია ეს ორი რა თქმა უნდა ერთმანეთისგან და მესამეზე ალბათ ადამიანი უნდა დავასახელო, რომელიც ანიმაციური ფენტეზის და ზოგადად ფენტეზის ერთ-ერთი მამა არის ჩემთვის, მიაზაკი, რომელიც world building-ში საოცარია, არ ვიცი. მიაზაკიზე შეგვიძლია რომ ალბათ ცალკე იმდენი ვისაუბროთ, რამდენსაც ლოტორზე ვისაუბრებდით. საყვარელი მიაზაკის ნამუშევარი ჩემთვის არის ჰოულის მოძრავი სასახლე, Howl's Moving Castle, რომელიც აი კლასიკური ფენტეზია რა, ყველაფრით ფენტეზი არის, თავისი პრემისი. ცოტა даже steampunk ფენტეზი არის, კი, steampunk-ის ტიპის. მე მართალი რომ გითხრა ცოტა, ანუ ცოტა მეკომპლექსურება ჰოლის მოძრავი სასახლე. აი, კაკრად ეგ სასახლე როგორიც არის, ეგ თავად ანიმაციაც ეგეთმა ძალიან ბევრი ელემენტი აქვს, რომელიც თითქოს ესე შეკოწიწებული არის. ხო და ეგ ცოტა მიძნელებს იმას რა ქვია, ყურებას. ანუ თქვათ აი რომ შეადარო Spirited Away, სადაც ძალიან ორგანულად მიმდინარეობს და ყველა პერსონაჟი თავის ადგილზეა და ყველაფერი ეგ ცოტა არ გაწუხებს იმაში ჰოლის სასახლეში. კი მაგრამ მაინც რატომღაც ისე დაალაგდა რომ ეგ უფრო მიყვარს. ანუ storyline-ი შეიძლება მონონოკეც უფრო დაალაგებული იყოს პრინცესა მონონოკე, რომელშიც ძალიან ისე გამოკვეთილად ხედავ რა ხდება და ეგეც ძალიან საინტერესო სამყარო არის რა. world building-ში მიაზაკი სილამაზითაც და საინტერესოობითაც ძალიან გამორჩეული არის რა. იგივე მონონოკეში ეს forest spirit-ი რაც არის ეს გიგანტური ირემი და მე ყველა ცხოველს და ყველა რაღაცა
რასასხოველებისას თუ რავი არც კი ვიცი რა და ვარქო თავისი ღმერთი რო ყავს და ნუ ძალიან საინტერესო და უცნაურია Spirit the Waits თავისთავად და ნუ ზოგადად რავი My neighbor Totoro's თუ Totoro კი სწორად მახსოვდა ძალიან საყვარელი ის არის მაგრამ ნუ Miyazaki-ის შემთხვევაში თუ ერთი უნდა დავასახელო მაინც Howl იქნებოდა ჩემთვის ყველაზე უფრო საინტერესოა იმიტომ რომ ნუ თვითონ Howl-ის პერსონაჟი მომწონს Howl-შიც რა არის საინტერესო თავი ამბავი ყველაზე მთავარი ამბავი რაც ხდება ომი საერთოდ რო არ ხედავ ომიდან დაბრუნებულს რო ხედავ ყოველ ჯერზე და ის შენთვის მნიშვნელოვანი არ არის სამყარო რაც ხდება ეგ მოკლედ რო შენთვის არის აი ეს რომ აი შიგნით რაც ხდება ამ რაღაცა დისფუნქციური კასტლის რაღაცა ფორმით ძალიან მიყვარს Disney-ის ფენტეზიებიც რა რომლებიც რა ჩვეულებრივად ფენტეზიებია ანიმაციური ფენტეზი უფრო მეტია გაცილებით მეტი კარგი ანიმაციური ფენტეზი არსებობს ვიდრე კარგი გადაღებული ფენტეზი სამწუხაროდ ნუ Beauty and the Beast მიყვარდა ბავშვობაში მაგრამ ახლა ისე ახლა ვთქვათ შრეკი თუ გავჩავდით რომ არის ფენტეზი და უნდა ჩავხოლოთ ალბათ ზოგადად რაღაც დეკონსტრუქცია ზღაპრების იმიტომ რომ იღებენ ეგ რაც 2000-იანების დასაწყისში ფილმებსაც ახასიათებდა და ყველაფერსაც რაშიც ყველაზე ალბათ ყველაზე დიდი სამუშაო ფენტეზის და ზღაპრების დეკონსტრუქციაში განახორციელა პრეჩეტმა რომელსაც პერსონაჟები ხავს აქვს კლასიკური არქეტიპები ახებული და მე გაჩვენებს ამათ როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს რომლებსაც აქვს ეს ჩვეულებრივი არადიადინიზმები არამედ შეიძლება რაღაცა კრილისტკიოდეს და მაგის გამო კი ყავს მაგალითად პრეჩეტს მაგალითად პატარა ღმერთებში აქვს კონცეფცია რომელიც ანუ პირდაპირ სოციალ მედიიდან არის წაღებული რომ სოციალ მედიას არ მიასწრებდა მანამდე რომ რაც უფრო მეტი ფოლოვერი ყავს ღმერთს და რაც უფრო მეტ ადამიანს ჯერა რომ ის ღმერთი არსებობს ვით უფრო დიდი არის ეს ღმერთი უბრალოდ ფიზიკურ ზომაში. ხო, ეგ გეიმანმა გადაიტანა ამერიკელ ღმერთებში, სადაც კი, მაგრამ ეს პრეჩეტში იყო კუზე, რომელზეც თავის დროზე იდგა დედამიწა და იყო გიგანტური და ეხლა ეს კუ არის დარჩენილი რაღაცაი პატარა ხელის გულით დაატარებს თავარი პერსონაჟი, რომელსაც ჯერა რომ ეს კუ არის ღმერთი და ეს კუც ამბობს, რომ აი ახსოვს, რომ აი ყველას ჯეროდა რომ ჩემზე იდგა დედამიწა და მე ვიყავი ყველაზე ძლიერი ღმერთი მსოფლიოში. და ეხლა რავი და ნუ აი ისევე როგორც 17 წლის ეთენშენ ჰორ გოგოს ამ პატარა კუსაც უნდა რომ ეთენშენი დააგროვოს და ფოლოვერები მოემატოს Instagram-ზე არა და წვენაში რა. კი, ეგ საინტერესო აი განსხვავება არის ტოლკინსა და სხვა დანარჩენებს შორის ალბათ. ან ტოლკინსა და ტოლკინის შვილებს ოღონდ ფიგურალური გაგებით ვინც ტოლკინს მიიღო და სხვა დანარჩენებს შორის რომლებიც სამყაროებს ქმნიან იმიტომ რომ სამყაროები შექმნან. ანუ უბრალოდ ეგ მოსწო და საბოლოო მიზანი ეგ არის. არა როგორც პრეჩეტი, რომელიც სამყაროს შეიძლება ქმნიდეს, მაგრამ რაღაცა პოინტი უნდა, რომ რაღაც იდეა უნდა. პრეჩეტის შემთხვევაში იმდენად დეკონსტრუირებული აქვს ჟანრი და იმდენად გამარტივებული ყავს ყველა ის პერსონაჟი, დრაკონებიც კი ანუ ყოველდღიურ ჩულებად. კი, ძალიან ჩაოლებრივად, ანუ ერთ-ერთ აღარ მახსოვს გარდშია თუ არ ვწდები, ეხლა მთელი დისკოლდის ზეპირად ამბობს, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ის არის, რომ არჩევნები არის რა. და რაღაც ეტაპზე დრაკონი შეჭავს ერთ-ერთ კანდიდატს. და მე რავი გახდება უბრალოდ მართველი იმ ქალაქის რა, იმიტომ რომ რავი დრაკონმა შეჭამა და რავი ხა ახალი კანდიდატურა მოდის ისაც შეგვიჭამოს და პირდაპირ ესწრებს და აი მერი ხდება რა ქალაქის დრაკონი რა, რაღაცა ღამის ცხოვრებაზე ეწრებს იქ და რაღაცა თავის ბასიანს მოხდავს და რა ძალიან სტანდარტულად რა. ხო და აი მაგდენად ის ანუ აი სიკვდილს რომ მობეზრდება სიკვდილად მოძრაობა, პროსტა სიკვდილი აღარ ხდება, იმიტომ რომ ამას მობეზრდა დემოტივირებულია, თვითგანვითარებას ვეღარ ხედავს ამ ხალხის მოკლაში და ამ თავის ცელს იღებს და მიდის ჭვავის ყანაში, არ ვიცი რა რის ყანაში მიდის, აღარ მახსოვს, მაგრამ ჩაოლებროთ ანუ აი ჩაოლებროთ საწავიდა სიკვდილი რო კითხულობენ, რატო არ აღარ და რავი ანუ აი ფერმერობა დაიწყო რა. აი ეგრე აქვს ეს ფელი ფენტეზი და ტროლები, ელფები, ყველა მაგია, ყველაფერი აქვს ეგრე გამარტივებული, რომ ტოლკინისთვის ეს მაგია რო საარკარულია და ვაიმე რა მაგარია და Rings of Power და რაღაც აქ რო Rings of Power-ი იყოს და გოლუმი რო იყოს, მიგანა რაღაცა ისეთი პერსონაჟი იქნება, რომელიც სადღაცა გამოქვაბულში ცხოვრობს და 100 წელიწადში ერთხელ ხედავთ, გოლუმი იქნება, რა ვიცი, ანუ რა, აი Louis CK იქნება გოლუმი რა, ანუ მაგ სამყაროში რა, რაღაცა სტენდაპერია, რაღაცეებს ჩალიჩობს, მაო ეგრე არ არის რაღაცა. შენთვის რომ გოგოებს ახარასებს და პარალელურად Ring of Power-ი უნდა რა, ანუ მარტივად, ანუ ვაფშე ამოვარდნილი არ იქნება ყოველდღიურობიდან. კი, ანუ შენთვის რომელ ამ მაგ ორი ტიპის ფენტეზიდან რომელს უფრო დიდი ეპილოგ, რომელს უფრო დიდი მომხიბლელობა აქვს? პრეჩეტის ფენტეზის უფრო დიდი მომხიბლელობა აქვს, უბრალოდ პრეჩეტის ფენტეზის მაგიტო ქვია პრეჩეტის ფენტეზი, რომ პრეჩეტმა დაწერა მარტო ეგრე რა. ანუ ხო, მიმდევრები წავს. მიმდევრები წავს, მაგრამ ანუ უფრო ხშირად ცდილობენ ხოლმე, რომ რაც პრეჩეტმა ააგო, აი
აი პრეჩეტმა რო გააცოცხლა სიკვდილი, მე ესენი ცდილობენ რომ გააცოცხლონ რავი, ანუ აი ომის ღმერთი, ანუ აი არ არის რა იმდენად საინტერესო რა, ანუ ბეჭდების ზანებელსაც ძალიან ბევრი მინდორებელს იქ პერმოვები და ვიღაცაები, ანუ რა, რომელსაც მე ლოტრის სამყაროზე ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო დაწერეს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ვაღიარებ თან რომ მაგალითად რაც დაიწერა ლოტრის სამყაროზე მე შეიძლება საინტერესო იყოს, მაინც აი ისეთივე ეფიალი აღარ აქვს რა, იმიტომ რომ როგორც აი თავიდან ვილაპარაკე ლოტრის ბილდინგი, ვოლდ ბილდინგი იყო ჩემს ყველა საინტერესო. და მე ამათმა უკვე არსებული ვოლდი რო აიღეს და იმაში რომ რაღაცაები იბაზრეს და ლაპარაკეს მე უკვე აღარ არის ეგეთ საინტერესო რა და პრეჩეტს აქვს საოცარი ეფიალი ჩემთვის ბავშვობაში რო ვკითხულდი როგორც ზღაპარს მაშინაც საოცარი ეფიალი ქონდა იმდენად სასაცილო იყო და მე გაზრდილზე უკვე პარალელებით რომ მივხვდი რის პარალელს ავლებდა ეს კაცი ამ თავისას საოცრად დიდ ნაშრომში რომელიც 30-ზე მეტი წიგნისგან შედგება ეგეც საოცრად ეფილინგი იყო ვისაც თქვათ წიგნებზე თუ ვისაუბრებთ ძალიან მოკლედ თუ შევეხებით და თუ ვიტყვით ფენტეზის წიგნებს თუ შევეხებით ნებისმიერ შემთხვევაში ყოველთვის ჩემი go to რჩევა არის ხოლმე რომ თუ შენ ფენტეზიში არ მოგწონს კლასიკური ფენტეზი ელემენტები მაშინ წაიკითხე ან Game of Thrones იმიტომ რომ არის დრამა ან წაიკითხე პრეჩეტი იმიტომ რომ არის სატირა რა აი One Punch Man-ი რაც არის ანიმეებისთვის ეგ არის პრეჩეტი ფენტეზისთვის და ნუ ძალიან მაღალ დონეზე გამოსდის თან პრეჩეტს საკუთარივე ჟანრისთვის დაცინვა. იმდენად მაღალ დონეზე რომ ამ ჟანრის ტოპ წარმომადგენლებიც კი პრეჩეტის ფანები არიან რა. ჯორჯ მარტინი იყო პრეჩეტის უდიდესი ფანი და რომ მოკვდა ეხლა ცოტა ხნის წინ პრეჩეტი ძალიან დიდი ტექსტი მიუძღვნა ამის გარდაცვალებას და ძალიან დიდი ხანი საუბრობდა იმაზე რომ პრეჩეტის დეკონსტრუქცია რამდენად დაეხმარა მას იმაში რომ მისი პერსონაჟები მე ძალიან საინტერესოები ყოფილიყვნენ. კი, პრინციპში ჯორჯ მარტინიც მაგას აკეთებს, ოღონდ არა თქვათ იუმორისტული როგორც პრეჩეტი, არამედ უფრო დრამატული, სადაც პერსონაჟები არ იქცევიან ისე როგორც შენ მოელოდები რომ იქცევიან. ცოტა მაინტერესებს, სად აყენებ აი ამ იერარქიაში სუპერგმირების სამყაროს. რომელსაც აქვს ფენტეზი ელემენტები, იმიტომ რომ კი არის ძალიან დიდი sci-fi ელემენტები, სადაც ტექნოლოგიები არის მნიშვნელოვანი, მაგრამ აქვს ახლა ვერ ვარყოფ რომ Enchantress არის, რომელიც პირდაპირ გაგებით ჯადოქარია და ასე შემდეგ. ანუ შენთვის სად დგას ეგ? რაღაცნაირად არ ვიცი ალბათ სწორი დისტინქცია შეიძლება ეგ არ იყოს, მაგრამ მაინც სუპერჰირო სამყარო ჩემს უფრო sci-fi სამყაროსთან ასოცირდება რა, ვთქვათ აი ბეჭდების ბრძანებელსა და Spider-Man შორის გაცილებით უფრო დიდი სხვაობა მგონია რომ არის, ვიდრე ვთქვათ Blade Runner-სა და Spider-Man შორის რა. არა და Blade Runner ერთმნიშვნელოვნად sci-fi-ია და ბეჭდების ბრძანებელი ერთმნიშვნელოვნად ფენტეზი. ამიტომ ფენტეზის ნაწილად ვერ აღვქვამდე თან მაგრამ თორი მაგალითად Spider-Man გასაგებია. იმიტომ რომ ტექნოლოგია აი თორიც რო გადაღებულიყო მითოლოგიურად, იქნებოდა რა თქმა უნდა ფენტეზისთან ახლოს, მაგრამ ეხლა ესე რავი აი მუმია უფრო ახლოს არის Brandon Fraser-ის ფენტეზისთან ვიდრე თორი რა. მე რა შტაბიჭი მომჩა. კაპიტან ამერიკა რო იჩითება რაღაცა სერიალში, crossover-ში ან ფილმში, იმისი ფენტეზით აღქმა ძალიან მიჭირს რა. მიუხედავად იმისა, რომ რო იწერებოდა ფენტეზი შეიძლება ჩაფიქრებული ყოფილიყო. ანუ თორს არაფერი არ აკლია იქამდე რომ იყოს ფენტეზი, იმიტომ რომ არის მითოლოგიური, არის მაგია არის და ასე შემდეგ, მაგრამ მე რა ბარიერიც მაგიცე, ესთეტიკურად არ არის ფენტეზი. ანუ ერთადერთი ეგ არის, რომ ზედმეტად ბევრი sci-fi არის და თვითონ ჩაგრავს ის ზედმეტად ბევრი sci-fi არის ფენტეზის ძალა. თორი რო გადაიღო თქვა იგივე გილმო დელ ტოროს ან ჯექსონს აი ჯექსონის King Kong-მა უფრო ფენტეზიში თავეწლება და emotion-ი დამიტოვა, იმიტომ რომ აი ისეთნაირად რაღაცა გიგანტური წერები და ტირექსები და რაღაცები ისეთნაირად შემოიყვანა, რომ მაგამ უფრო ფენტეზიში თავეწლება დამიტოვა, ვიდრე რომელიც ხო, კი. აი სვაჩორის უნდა ვახსენოთ ალბათ ფენტეზის საუბრისას Mowgli Jungle Book-ი რა, რომელიც თავის დროზე აი ფენტეზით დაიწერა ვითომ რა. რომ აი მოლაპარაკე ცხოველების სამყაროში შევედით უცებ. ეგ მე მგონია ცოტა სულ სხვა ჟანრია, რომელიც არც ზღაპარია, რაღაც რეალისტური ზღაპარია, მაგრამ რაც უნდა ვახსენოთ არის კარიბის ზღვის მეკობრეები. ეს მითოლოგია, რომელზეც არის დაფუძნებული კარიბის ზღვის მეკობრეები, არის უკვე ჩამოყალიბებული რაღაც ანუ უფრო ახლოს მოდერნულ სამყაროსთან. ანუ გვახსოვს ამ მითოლოგიის საფუძველი და ამიტომაც მეკობრეები მაგ პერიოდში კარიბებში მართლა არსებობდნენ, ანუ რა. ის არ არის რომ რაღაცა კლიანად ფენტეზი არ არის. ანუ ზოგადად ანუ აი არის თუ არა ფენტეზი მთელი ეგ სერია ძალიან სადავოა რა. რაღაცა პონჩი აი უფრო
სათავგადასავლო მოჟიულვერნო ჟანრი არის რა, ჩემი აზრით. ისტორიული ფენტეზის ერთი მახასიათებელი კი არა და ერთი ქვეჟანრი კიდე შეიძლება თქვა. ისტორიული ფენტეზის ერთი ქვეჟანრი კიდე არის, როდესაც იხებ ცნობილ პიროვნებას ისტორიული ფენტეზის ერთ-ერთი ქვეჟანრი არის კიდე მაგალითად როცა იღებ ცნობილ პიროვნებას, თქვა აბრაამ ლინკოლნს და რომელიც მე პირადად უფრო საინტერესო ჟანრად მიმაჩნია ვიდრე უბრალოდ ფენტეზი. კი, არ უბრალოდ აი ესეთი თქვა კარიბის მეკობრისეული. კარიბის მეკობრისეულის ამტა მაინც ძალიან კარგი იყო იმ პონჩი, რომ ფინანსურად რო ეგ ჟანრი წარმატებულია, ყოველთვის კარგია ხოლმე, იმიტომ რომ მაინც აი კინემატოგრაფიის პონჩი ძალიან დამწყების სფერო არის რა. შაქარია ეგ და არ მგონია რომ სუპს მოუხდეს. ხო და ნებისმიერ შემთხვევაში კარგი არის. იცი რა არის საინტერესო? ბოდიშზე გამახსენდა. ჩაგაჭრევინებ ერთის. საინტერესო კარიბის ზღვის მეკობრებს არ ყავს შთამომავლები. ანუ ყველა ჟანრის ფენტეზის თითქოს ყავს შთამომავლები კულტურაში, პოპ კულტურაში. კარიბის ზღვის მეკობრები რაც კოსპლეიერებით შემოიფარგლება. კი, და რა ნუსხო სამგერთ ყოველ წელიწადს რაღაცა ახალი ემატება და ეხლა სხვა დაანონსებულია კიდე უნდა გამოვიდეს და რაღაცა. ხო, მაგრამ უკვე რაღაც ინერციით. კი, ანუ რაღაც მეორე მესამის მერე ფაქტობრივად თავი ამოწყურა შეიძლება ითქვას. ხო და ნუ სხვა შორის აი ეხლა გამახსენდა ამაზე სანამ გავსინჯავ ამ დარწმუნებული ვარ ბწყინვალე ნახელავს პრეჩეტის small guts-ში არის ძალიან საინტერესო ის ანუ ცოტა ხნის წინაც ვისაუბრე მაგაზე რომ ეს პრემისი არის რომ ღმერთი არის იმდენად დიდი რამდენადაც ბევრი ფოლოვერი და ასე ვთქვათ მრევლი ყავს მორწმუნე რამდენადაც წამს არის ღმერთი და არის გიგანტურ კუზე რომელზეც ერთ დროს იმიტომ რომ ძალიან ჯეროდათ ყოველს ჯეროდა რომ დედამიწა იდგა გიგანტური კუზის ზურგზე არის გიგანტურ კუზე რომელიც იყო ყველაზე დიდი ღმერთი საერთოდ რომელზეც დედამიწაც კი ეწეოდა ატუინი არ ქონას არა ატუინი ნამდვილ კუზს ქვია თორე იქ პრეჩეტიც მაგას არ მახსოვს რო არ მოგეთყო შეიძლება ხო და მე არის ესეთი ტიპი რაღაც გუფთით რაღაცა ძალიან სტრანი სახელი ქვია ძალიან ჩვეულებრივი გლეხი ბიჭი რომელსაც ეს კუ ხელით დაყავს და ეს კუ ატრაკებს რომ მე ღმერთი ვარო თქვენ ხო არ გაგიჟდითო და რაღაცაო და მარტო ამბიც ჩერ ამისი და რაღაცა ძალიან ენოინგ კუ არის და პრეჩეტი ძალიან ხშირად ამ ბიჭის თავში ესეთ ფრაზას გააჟღერებს ხოლმე რომ ისე კუებისგან ძალიან გემრიელი სუპიჭი კეთდება და პირველი წინადებაც და ბოლო წინადებაც მთელი წიგნის არის ეგ ანუ რა პრეჩეტის ძალიან თესლ იუმორზე რო გავამახვილოთ რა ყურადღება. თუმცა ხო, ნუ დარწმუნებული ვარ ისეთი გემრიელი კუებისგან როგორც კი დარწმუნებული ვარ ნამდვილად ეგრე არის. კი. სვაჩერს ერთი საინტერესო ტროპი შევნიშნებ, როდესაც უყურებდი Conan the Barbarians. Conan the Destroyer არის მგონი. ეს ახალი მამუარო თამაშობს. არა, ძველ Schwarzeneggerიანს. იქ არის მომენტი, როდესაც კონანი თუ გახსოვს შედის სარკებიან დარბაზში. კი, რომ უნდა დალეწოს. კი, აი რატო არის ეგ კლასიკური ფენტეზი და არა თქვათ რაღაც გადააზრება. ესე იგი, სარკებიან ვინ არის კონანი? კონანი არის ადამიანი, რომელიც რაღაცებს აღწევს ძალით, ხო? ფიზიკური ძალით. კი, აი ბრუტ ბარბარიანი. კი, იქ რო შედის სარკებიან ოთახში, ეგ ძალა ერთმევა, იმიტომ რომ მისი მოწინააღმდეგე ჯერ ერთი მასზე ძლიერია, ის მეორე იყენებს მაგიას, ან ხმალს როცა ურჭობს და ხმალს როცა უქნევს, ამას არაფერი მოსწონს. და ამავდროულად კონანს ყავს მეგობრები, რომლებიც სხვადასხვა თრითები აქვთ. იქ არის Huntress, რომელიც არის მოხერხებული, მაგი. აი ფაქტურად აი Dungeons and Dragons-ის ფართი არის გადატანილი იმაში. ზუსტად ეგ. და ისინი გარეთ რჩებიან. ანუ რაღაც ისინი ჩაიკეტებიან და ცდილობენ შეღწევას, მაგრამ როცა დავიწყე ყურება, რომ ისინი ცდილობენ შეღწევას, ზუსტად ვიცოდი, რომ ვერ შეაღწევენ, იმიტომ რომ ამბავი არ მისცემს ამის შესაძლებლობას, რომ შეაღწევენ. იმიტომ რომ ეს არის ეპიზოდი, სადაც კონანმა თავად უნდა გამოამჟღავნოს რაღაცა უფრო მეტი, ვიდრე არის. ვიდრე უბრალოდ ძალა. კი, ვიდრე უბრალოდ ძალა და მართლაც თავიდან როცა ცდილობს ამ ანტაგონისტის დამარცხებას ესეთი ბრუტალური ძალით, არაფერი გამოსდის და მე შემთხვევით აღმოაჩენს, რომ სარკის ჩამოსხვრევა აი ეგ რო იყოს, თქვათ პრეჩეტის სამყაროში ეგ რო ხდებოდეს, ძალიან აბსურდული იქნებოდა, იმიტომ რომ თუ შენ ხარ არსება, რომელიც ყველაზე სუსტი წერტილიც არის სარკეები და ის სარკეები დარბაზში გაქვს, რომელიც აი ხელი რო გაწვდეს ჩაიმსხვრეს, არაპრაქტიკულია და რატო უნდა გქონდეს ეგრე. და როგორც მინიმუმ დაიწყო და წუწუნს რომ სახლში რატო არ მომივიდა რომ აი პრეჩეტის სამყაროში მართლა აღარ მახსოვს ზუსტად, ძალიან დიდია დისკოლდი და აღარ მახსოვს რომელშია, მაგრამ ერთ-ერთში არის ზუსტად მაგაზე რომ
ახალ მეფეს აირჩევენ, იმიტომ რომ მან ზოგადად დემოკრატიული მეფეებიც ყავთ რა და აი ახალ მეფეს აირჩევენ და რომ იო ეგრევე იწყებს რაღაც აი ცენტრ პოინტს რო უტრაკებდა რა, რანაირი დაპროექტებული დარბაზია მაგაზე იწყებს გატრაკებას, რომ ძალიან ბევრი სიარული მიწევს საკუთარი ბორდრუმიდან, საკუთარ საძინებლამდე და საპროფესორო შორსაერ და რაღაცა და მე კაროჩე პირველი 2 თვე სანამ ეს მეფე არის, ყველაფერს იკიდებს და რედიზაინი აქვს რა, იმენა აი რაღაცა გადაცემას ავითარ რეალიტი შოუს ავითარ რა ხელ აბსურდს წერდა აი კაცო, რაღაცა რეალიტი შოუს პონჩი არის იქ რა, ანუ medieval reality show. სადაც ვიღაცა ტიპები მიყავს და მე ამ დარბაზის აი რაღაცა რემონტს უკეთებენ რა დარბაზში, რომ Pimp My Ride-ის რაღაცა ვარიანტი. და ძალიან ის არის. ეგ არის ზუსტად საინტერესო, რომ უფრო რაღაცა რაც შეგიძლია გაატაროს პოსტმოდერნულ ფენტეზიში, პრაქტიკულობაზე აკეთებს იმის გამო რომ ფენტეზი არის სიმბოლური სამყარო, მაინც ხო აი კონანი იმიტომ კონანი იმიტომ მერძლებთ. ხანი ხოლმე გასაგებთ. კონანი იმიტომ იქცევდა ისე რომ იყო სიმბოლური. იყო სიმბოლური. ადამიანი ხო და ამ სიმბოლურ სამყაროს იღებს და ანიჭებს პრაქტიკულობას, რაც ყოველთვის ასაცილო არის. ბოლოსკენ ალბათ მე როგორც გეიმერ ადამიანს მინდა რომ შევეხო crossover-ზე ამ ყველაფრის. გარდა იმისა, რომ არსებობს ფენტეზის ეკრანიზაცია, გაცილებით უფრო წარმატებულად და გაცილებით უფრო პოპულარულად არსებობს ფენტეზის გეიმინგიზაცია. Warhammer-ის სამყაროზე დაშენებული Warcraft-ის სამყარო არის ისტორიაში ყველაზე წარმატებული თამაში. კიდევ გვაქვს ძალიან ბევრი ფენტეზის წარმატებული სამყარო, ვთქვათ, Skyrim-ის სამყარო, The Elder Scrolls-ის, Witcher-ის, რომელიც ფენტეზის გეიმინგება იყო და ასე შემდეგ და ეხლა დაიწყო ტენდენცია, მას შემდეგ რაც ჰოლივუდმა დაიწყო იმის გაცნობიერება, რამდენად დიდი არის გეიმინგი და რამდენად ბევრ ხალხს მოსწონს ფენტეზიზე დაფუძნებული გეიმინგი, დაიწყო ამ ყველაფრის ეკრანიზაცია. Warcraft-ის ფილმი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი, ასე ვთქვათ, იმისა, აი როგორ მოხდებოდა თლიანად გეიმინგში გამოგონილი სამყაროს ეკრანიზაცია. და ნუ აი 6 სიანზე ალბათ რა, ანუ ვერ ვიტყვით რომ კარგი იყო, მაგრამ ნუ სუდიც არ იყო. Mortal Kombat-ის ეკრანიზაცია არსებობს 90-იანებში, რომელიც არის ძალიან გუფი არის და ტრეშია ფაქტობრივად, კი, ტრეშია, რაღაც აი გლის ფსიქოლოგიას გქონია რომ უყურებ, თუმცა Mortal Kombat-იც რაღაცა ცოტა უცნაური ფენტეზი არის. მაგრამ თუმცა ფენტეზი არის კი. არა, პერსონაჟები არიან და კი, რაღაცა გორო და რაღაცა ის ბევრხელიანი პრინცები სხვა ქვეყნის პლანეტებიან, უფრო რაღაცა ის კანია. King Killers აპირებენ, King Killer-ის გეიმზე ხო? თამაშად აპირებენ და მე მგონი ეკრანიზაციასაც კი. King Killer-ი არ ვთვლი რომ ისეთი რთული გადასაღებია, როგორიც როთფუს წარმოუდგენია რა არის. აი ეს როთფუსის ინტერვიუებში წამიკითხავს რომ King Killers მე ვერავის ვერ ვანდობ, იმიტომ რომ აი ამის ეკრანიზაცია არის შეუძლებელი. სიტყვებითაც კი მიჭერს იმ სამყაროს გადმოცემა, რომელზეც მე ვსაუბრობ და ნუ აი კარგი სასაშნელი ელიტისტი ადამიანები. გულისამრევი ხო და არ ვგონია რომ ეგეთი რთული არის რა, რავი მე ერთი ნიჭიერი ტიპი მსახიობი გინდა და უნდა იაროს და რაღაცა ძალიან დავაგებია ლაპარაკობსა ნუ რა აი ამბები რომ ანუ თქვათ შენ რა იყო Sandman-ი რა იყო გეიმანის რომელიც თლიანად ესთეტიკაზეა კომიქსის და ვიზუალურ დაფუძნებული შეიძლება გასაგები იყოს რატოვის იმას თუ შეეჭიდნენ გადაღებას თუ შეეჭიდნენ და მართალია ჯერჯერობით წარუმატებელი იყო პირველი ფილმი და ნახოთ როგორ გაგრძელდება მაგრამ გონია რომ აგრძელებენ კი იმიტომ რომ Telmax სერიაში Dark Tower-ში განსლინგერის ეპიზოდი პირველი სეზონი პირველი ფილმი ყველაზე უფრო სუსტად ითვლება რა მერე და მერე ხდება ეგ სერია ბევრად უფრო საინტერესო ძალიან იმედდასაწყვეტი იყო ჩემთვის ავატარის რომელიც არის ძალიან საინტერესო ფენტეზი ოღონდ ავატარი ნიკოლდიონის მულტფილმი და არა ავატარი ფილმი ავატარი კამერონის ამის ეკრანიზაცია იყო ძალიან სამარცხვინო იყო რა თქმა უნდა ეკრანიზაცია და ეს შამალანმა რო კი რა თქმა უნდა სამარცხვინო იყო და მაგაზე საუბარიც არ ღირს მაგრამ ეგ სამყარო ძალიან კარგია ჩემი აზრით იმისთვის რომ ეგრო ყოფილიყო ფილმები მაგ სამყაროს დაფუძნებული ფილმები ბავშვებისთვის ფენტეზის შესაყვარებლად ძალიან კარგად გამოდგებოდა რა იმიტომ რომ აი ჰარი პოტერზე უფრო საინტერესო მაგია არის ჩემი აზრით აი მაგ იმაში და რაღაცა ძალიან საინტერესო საყვარელი სამყარო არის რომელიც რაღაცნაირად ქროსი არის young adult-სა და კლასიკურ ფენტეზიებს შორის იმიტომ რომ რასები და ისტორია და ასე შემდეგ აბსოლუტურად დამოუკიდებელია დედამიწისგან თუმცა რა თქმა უნდა რაღაცა აი ჩინური და იაპონური ტრადიციებიდან რაღაცა ელემენტებს იღებენ
მაგრამ ნუ აი ძალიან დამოუკიდებელი და ისეთ სამყარო ქმნის სამყაროს, იმიტომ რომ მინდა რომ შექმნა სამყარო. და მე ამ სამყაროში არის რაღაცა თინეიჯერი ბავშვების პრობლემები რა. კი, ეგ არის საინტერესო, რომ თითქმის მთელი აი ცოტა კულტურულ კონტექსტს რო შეხედო, თითქმის მთელი კინო ფენტეზი რაც იღება, არის დაფუძნებული ან სკანდინავიურ, ან საქსონურ მითოლოგიაზე. შეიძლება იყოს მეფე არტური, ან შეიძლება იყოს გნომები და ასე შემდეგ. თითქმის სხვა მითოლოგიების ვთქვათ ექსპლუატაცია ხდება უკვე ისევ და ისევ როგორც გეიმანი იყენებს მაგალითად რაღაცა იდეის მისაწოდებლად ამერიკელ ღმერთებში. არ არის ინტერესი, აი ეხლა გამოვიდა დიდი კედელი. ჩინური ფილმი მედ დეიმონი თამაშობს და კიდე პედრო პასკალი, სადაც ჩინეთში მიდიან და ებრძვიან რაღაცა მონსტრებს, სადაც ეს კონტექსტი არის შექმნილი ჩინურ მითოლოგიაზე. არ მითოლოგიას ვერ დაარქმევა, უბრალოდ ჩინურ ესთეტიკა, ფენტეზის ჩინურ ესთეტიკაზე, იმიტომ რომ მონსტრები ყავთ, რომელსაც რაღაც ენა თუ თვალები აქვთ მხრებზე და რაღაც. ანუ იმ სამყაროს ფენტეზის ექსპლუატაცია მაინც არ ხდება რატომაც აქ. შეიძლება იმიტომ რომ ინტერესი არ არის, ძალიან დიდი შეხება არ არის მაინც და მაინც. ალბათ მაინც იმიტომ რომ ჰოლივუდი პირველ რიგში არის ბიზნესი და უფრო сейფია რომ ელფები გადაიღო ვიდრე გადაიღო Monkey King-ი. ანუ ჩინური მითოლოგიის ექსპლუატაცია და გამოყენება ხდება ჩინურადვე გადაღებულ ფენტეზიებში. კი. რაც Monkey King-ზე უკონგზე არის ალბათ 1/6 ეკრანიზაცია. და აი ყველა ის რაღაცა ესეთ მნიშვნელოვან ჩინურ ღმერთებზე მითოლოგიიდან სულ აი რაღაცეები არის რა, აი კუნგ-ფუ პანდა არის ნათელი მაგალითი ჩინური მითოლოგიის გამოყენებისა ფენტეზი სეტინგში. ხო. და აი კუნგ-ფუ პანდა მე მოახერხა, იმიტომ რომ აი ვაფშე სხვა ტიპისაა რა, ანუ აი ვაფშე სხვანაირია. მაგრამ კინემატოგრაფში მაგისი გაკეთება ძალიან რთულია. აი იმას არ ვიცი რამდენად ჩავთვლით ფენტეზით, ალბათ უფრო მაინც martial arts ტიპის movie არის Hidden Tiger Crouching Dragon. ხო. მაგრამ აი ეგ წარმატებული იყო რა. და ფენტეზის ელემენტები ნამდვილად ერია რა. იმიტომ რომ იქ კი martial arts-ი კარგია და რამე, მაგრამ ხეებზე ვერ დადიან ადამიანები რა. იმას რო შეხედავთ, როგორ იყენებენ რასებს ევროპელი ავტორები ან ამერიკელი ავტორები, რომლებიც კი შექმნიან აი ძირითად რასებს და მერე სადღაც შორს არიან აი დოთრაკები, ან სადღაც შორს არიან რაღაც მონღოლების ან იაპონელების რეპრეზენტაცია. როგორც ახლა ორი ტიპის რასები არის ხოლმე, ერთი არის ხოლმე რაღაცა მონღოლო ტიპის რასები და მეორე არის ხოლმე ნორსმენ რასები, ანუ აი ვიკინგების ტიპის რასები რა, ანუ აი ცნობილი ისეთი შორიდან მოსული ბედგაიები ვინც იყვნენ, აი მაგათი რეპრეზენტაციები რა, რო აიღო ორკები ძალიან განან რაღაცა აი ბარბარიან ვიკინგებს თავისი გარეგნული ნიშნებით არა, მაგრამ აი კლასიკური ორკი რაც არის, არა ტოლკინის ორკი, არამედ აი კლასიკური ორკი რაც არის. ძალის რეპრეზენტაცია არ შეჭირდა დიდი ტექნოლოგია მოდის. იგი მასკულინობის რეპრეზენტაცია, რაღაცა აი lamentation of children და რაღაცა აი დავუხოცეთ და ცოლები წავიყვანეთ მონებად რა. და მეორე ტიპი აი მართლა აი დოთრაკის ტიპი კიდე სულ აი მონღოლები არიან რა, რომ აი ჩვენ ცივილიზებული ტიპები ვართ და რაღაცა და ესენი კიდე აი მონღოლებთან ხუნებივით პროსტა აი ბევრნი არიან და პრიმიტიულები არიან. ანუ კი თავპირს დაგვალეწავენ და მომენტ ანუ ჩვენ რო გონია რომ ყველაზე მაგარი ტიპები ვართ ომში თუნდაც მოვლენ და ძალიან ვცემენ რა. მაგრამ მაინც უფრო კაი ტიპები ვართ. აი რატო არ ვიცით, მაგრამ ნუ აი მომენტ ვართ რა, ანუ შეიძლება მხარის არის ცივილიზაცია. კი, შეიძლება აი კი, ხო ზუსტად ეგ არის რა, ანუ აი მონღოლების შემთხვევაში, რავი, ჩინგის ხანი იყო მართლა ისტორიაში საუკეთესო დამყრობელი, ანუ რა, ანუ ყველაზე მეტი დაიპყრო რა, просто ბანალურად, მაგრამ ყველა დასცინოდა ამ ტიპს, რომ ეს ვინ არისო რა, იმე ფსკერიაო რა, რაღაცა. ოღონდ ანუ ყველა დასცინოდა მაშინ იყო, რომ მაშინ ადამიანი კაცი მაშინ ფასდებოდა იმით, როგორ ომობდა რა. და ეს იყო ყველაზე მაგარი მეომარი, მაგრამ მაინც რატომღაც დავცოდით, იმიტომ რომ ეს ხენი. ეგ საინტერესო აი ისტორიული დოთრაკი აი Game of Thrones-ში რო აიღო დოთრაკიების ისტორია, ანუ დოთრაკიებს ანუ მართლა იმენა მართლა როგორც რაღაცა აბსურდს და განკენებულ რაღაცა ელიენებს უყურებენ და მე რა ვიხა ბოლო სეზონში ჩამოვიდნენ დოთრაკიები და იმენა თავფერი დაალეწეს ყველაფერს, იმიტომ რავი რატო არა, ანუ რავი ანუ ცივილიზაციით ომს ვერ იგებ თუ ამ ცივილიზაციას რაღაცა გამოყენება საომარი არ უნახე, ანუ რავი ანუ თუ თოფაზე არ გადახვედი ჩინგის ხანი მოვა და დაგიყრობს, იმიტომ რომ რავი ანუ მაგით უნდა აჯობო თორე აბა ომში ვერ აჯობებ ტიპს, რომელიც მთელი თავის დღე დამოსწრება ომობს რა. ხო. კი. ეგ ხო ალბათ ანუ საინტერესო ექსპერიმენტი არის, როგორ კულტურების შეჯახებს ზოგადად ნებისმიერი არ არის აუცილებლად თქვა ნომადები იყვნენ და ესენი იყვნენ რაც
ციხესიმაგრეებში ნებისმიერი კულტურების შეჯახების ძალიან კარგი ის არის, ანუ პატარა ლაბორატორია, რომელშიც აჩვენებ როგორ შეიძლება ინტერაქცია მოხდეს ასეთი ტიპის და ასეთი ტიპის კულტურას შორის. აი მონღოლურ ფენტეზიში არ ამგონია რომ დოთრაკის ტიპის პერსონაჟები იყვნენ ვილენებს რას არ მგონია. ხო არა, მამაცი ხალხი. მონღოლური ფენტეზი არ ვიცი რა. მონღოლეთში უბრალოდ რო ჩადიხარ უკვე გონია რომ ფენტეზიში მოხვდი, იმიტომ რომ throat sinking მოხდილი და რაღაცა კი. და ისა კიდე საინტერესო რომ თქვათ აი native ამერიკელები თითქმის ყოველთვის არიან გამოყვანილები როგორც აი ის ბრძენი ნახევრად ბუფალოების რაღაცა სიბიზნესი რა. კიდე აბსოლუტურად შორს არ რეალობისგან, იმიტომ რომ უბრალოდ ძირითადად gambling ბიზნესში არიან, იმიტომ რომ აქვთ tax evasion-ი gambling-ზე და ამიტომ როგორც წესი რავი აქვთ კაზინოები. რაღაცა იმას გასაქვია. დანაშაულის გამოსყიდვას ამერიკაში, რომ აი თქვენ აწიხართ ბრძენები. კი, თქვენ აწიხართ ბრძენები, კი. კი. ჩვენთან საქართველოში გოდერძი ჩოხელის კი წასულა ვინმე. ნუ აი ქართული მითოლოგია რო აიღო ფასკუნჯებზე და რაღაცეებზე წერდით მომენტ რა. ანუ აი ციხარა ხო რაღაცა პონჩი ფენტეზია რა. ხო, ანუ ზღაპარიანი, მაგრამ ფენტეზის მაინც ჭირდება ის, რომ აიღო ზღაპრის ელემენტები და შენი სამყარო ჩამოაყალიბო, რაც ზუსტად კი, არ გვიქნია არა. როცა ლომები დაბრუნდებიან არის ერთი პირველი წინანდელი ხო ეს 2010-სკენ. კი, რომელმაც ანუ ტელევიზიაში ჯერ არ განხორციელებულა გარდა GDS-ზე დუტას ხილაძეს პროექტი იყო, სადაც არ ვიცი არ მახსოვს არ მიყურებია. არ მგონია რომ ფესაუბრო. ხო, ცოტათი მეშინია კიდევაც GDS-ი დუტას ხილაძე და ფენტეზი რო ერთად გავიგონე. კი.